ჩვენი პირველი სტუმარი გახლავთ შესანიშნავი მომღერალი. ჰოროსკოპით და ვინ არის ვერსიით თევზი მაგა ზამბახიძე. Ha, Maka, hozu stat ca mugat schade. Magis meșine da simat le gitra giara. Armin doda, ina situa obe biroi ca hoici, ca muslam de. Da, minișne bebi uprasarat. Da, Armin doda, ikrom, se ne buli corot, hevzi var zodie ca titore, zustat vi se diro. Ian Cargi minișne ba ikne boda, Anri stu se ca horoscop, epși vinari mardi, Anri. Da, a cat naira te gnivci kmalet. Ise, hoci, ცნობილი გამონათქვამი როარი Otto von Bismarck-ს ეკუთვნის, რომ ადამიანებიო ყველაზე ხშირად იტყუებიან სამ შემთხვევაშიო. ნადირობის შემდეგ, ომის დროს და არჩევნების წინ. Და მე ამ ცნობილ გამონათქვამს დავამატებდი და პროექტ ვინ არის მსვლელობისას და შენს გიწევდა ალბათ ყოველები, ხო? Ne var, mi ara var. Dar dasახვა არ ქვია ამას ისეთი ამბავი გიწევს. Da, განსაკუთრებით მომღერლისთვის არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ეს არაერთხელ აღნიშნეთ. Ახლა ჟურნალისტი, მწერალი, ნუ ვინც ვიცი, ეხლა უკვე ცნობილია გუშინელის მერე. ყველა ცნობილია და ნუ ძალიან ადვილია ცოტა მათთვის და მომღერლისთვის პირდაპირ გაშიშვლებული ხარ და ფაქტიურად ყველა მიცის შენი სასიმღერო ხმა და უნდა შესთავაზო რადიკალურად, ნუ არ ვიცი, აქ რისტოფასად გიჭდება ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი ძალიან დიდი დამსახურება სოფო ტოროშენიძის, ანა ჭუმბურიძის, ნინო წითლაურის და აი ისინი ახერხებენ ამ გარდასახვას საოცრად, აი ძალიან ხელს გიწყობენ და მაქსიმალურად წურავენ შენში იმ რაღაც ხვას, რაც არ არის. მე მიხარია რომ ყველა მონაწილე აბსოლუტურად აი ვინ ჩემთან სტუმრობს ამას აღნიშნავს და მე ჩემს უნიჭიერეს კოლეგებს კიდევ ერთხელ მოვიკითხავ და მივულოცავ. Უკვე შეიძლება თქვა, იმიტომ რომ დასრულდა ეს პროექტი და მართლაც განსაკუთრებული საბესტილება დატოვა. ფანტასტიკური. შენ ერთხელ აღნიშნე ერთ ინტერვიუში, რომ აბსოლუტურად არავინ არ იცოდა, ანუ არც ოჯახის წევრი, მეუღლემაც არ იცოდა, ხო როგორ ვიცი? არა. ანუ ბოლომდე თევზის როლში იყავი და პირში წყალი ჰქონდა ჩაგუბებული. წყალი ჩავიგი, ისე რომ სახში ვერ მეცადინეობდა. Ese gi ororjel miçevda studiashi misla, imito ro iqo ragat simgherebi rat saertot chemtan ar iqo absolut asotsirebuli, arazdros ar mimgheria da amis teksti kho una istsavlai da ushet pirve. Ekha ori epizodi momiciya, magram is vin dagatsada. Am amas kho varchevt ai romeli mogergeba da tavidan zalyan bevri simgherebis versia iqo da sopom tkva ro a es Tina Turner-is es simghera sul midoda pirveli proektchits ro vigatsa semgherao da modiu abavtsado to da skinvalet chesva pinzabit chemile gitkha amorcheuli iqo ets ki gamikvirda iseti is iqo anu da ratim romer moismin ai martla ver gitsnobdio ai vertsert bgerashi vertsert manerashi ver gitsnobdi ro sheni qavio anu rati durmili tu ver mikhda vin unda mikhvetrili qo dvirfaso megobreba Ама дай რომ გეკავო, რო ამ პროექტში ვიგებ მონაწილეობას, აი ხო უეჭველი გიცნობდიო, შანსი არად, მაგრამ აი ეს შემთხვევა არ გამოვიდა. ანუ არ არსებობს. ბუდი შენ თევზ ცოტა ხანში მეუბრუნდები და ეხლა ყველანი ვარ თაბეშილების ქვეშ იმ მართლაც წინვალე ფინალისა, რომელიც ჩატარდა სულ რამდენიმე დღის წინ და მოდი ფინალისტებზე მითხარი და დავიწყოთ გამარჯვებული უნიჭიერესი და ულამაზესი მანიკათი. სხვათა შეიძლება. მივულოცოთ პირველ რიგში მოდი აქედან. აუცილებლად, აი, გულწრფელად შეერგოს ეს გამარჯვება, იმიტომ რომ მეორე სეზონი, ვინ არის მეორე სეზონი, ნამდვილად მისი იყო პროექტის დაწყების დღიდან, იმიტომ რომ პირველი ფავორიტი იყო ფასკუნჯი ხალხის, ანუ იქ დამსწრე საზოგადოების, სანამ გავიდოდა ეთერში და ჩემი ფავორიტიც იყო ფასკუნჯი, მაგრამ დღემდე მეგონა რომ იყო კაცი. და არ დაუმალავ, მე დღემდე მეგონა რომ ეს ჩანაფიქრიც იყო. ეს ჩანაფიქრიც იყო, რომ ფასკუნჯი უნდა ყოფილიყო ბოლომდე კაცის როლში. მე პირდაპირ გეტყვი, მეგონა რომ იყო ჩემი მეგობარი და ჩვენი შოუს გუნდის წევრი ანდრია გველესიანი და იმასაც ვფიქრობდი რომ აა როცა დაურეკე იმ დროს სად არის მეც მეგონა აიღო ტელეფონი არ აიღო და რაღა ერთ-ერთი ვერსია იყო ანდრია, ერთ-ერთი ვერსია იყო სუხიტა და ჩემი და რა ვიცი აი არა მითხრა ეს გოგო მამიკა ბრავო ბრავო საერთოდ რა თქმა მია რომ ოლეგების განცხადებაზე უფრო დიდი
მიხდება და შეფასება არ არსებობს ჩვენ სფეროში და აი ეს ნამდვილად მოახერხა მანიკამ აი თან იცი აი თქვენი ტელევიზიის თანამშრომელი როა და აი როგორ როგორ არამინ არის ცოტა ბახომ არის ცოტა აი ეს პროექტი საოცრად შეფუთული და გადაღების დროს ყველა მონაწილეს რო თავისი ის აქვს რა ქვია კარავი საერთოდ არ თანხმდები პროექტებს იმ 2008 წლის მერმე პროექტში მონაწილეობა ასე არ მიმიღია კონკურსში სადაც ეს გაგდების მეთოდი არის და აი ეს ცოტა პირველ სეზონზე დამწყდა გული რომ არ ვიყავი და აი მეორე სეზონზე შემოთავაზება იყო თუ არა მომენტალურად დავთანხმდი და თან დედაჩემი არის ამ პროექტის დიდი გულშემატკივარი იმ პირველშიც რომ არ ვიყავი ნად ვარ იყავი იმ პირველ ამ მეორეს რომ არ დავთანხმებულიყავი არ გამოდიოდა მაგრამ მალე მალე დავტოვე მალე კაცო სამწუხარო ამბობია მალე შეგიძლია სხვათა შორის აი მე მაგალითად თავიდან მქონდა იმის განცდა ხო არ ვიცოდი რომ შენიყავი მაგრამ აი შენ ერთ-ერთ ფავორიტად ნამდვილად აღიქვამდი ამის ყველანაირი მონაცემი იყო და დარწმუნებული ვარ რამდენ რამეს მოახერხებდი იმიტომ რომ აი გარდასახვის დიდო სტატი ხარ და ეს ორ ეპიზოდში შეძლო მე ისიც მინდოდა რომ კაცი ყოფილიყავი მაგრამ უკვე იყო ეს ჩანაფიქრი და ხო ყავს უკვე ეს ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, არ ვიცოდი ვინ იყო, მაგრამ მე შევთავაზე ეს, რომ მინდოდა. იმიტომ რომ ხო, რაღაცა შევძლებდი. მე როგორც ვიცი, შენ კონდა კიდევ სხვა სიმღერები მომზადებული. კი, ისე აი რომელზე წდება გული, ვიცი, ყველაზე მეტად. ქუინის მქონდა სასწაული ჩაწერილი და აი მესამე ეპიზოდში ანე გუნდა მემღერა. ან ანრის აი სიმღერა უნდა გვემღერა, რომელიც მელია მიმღერა. აი ბურჟმა მელიამ რა სიმღერა. აი ფანტაჟორის ლუჩი პასაჟებით მასაც და თეონაც ირამოასაც და ნუკრი კაბანაძესაც მიულოცოთ აი ეს შესანიშნავი გამოსვლა და აი ნუკრი კოსმონავტი აი ვინ წარმოიდგენა როგორ მოძრაობდა რა სიმღერა ნუ აი ფანტასტიურია აქ კიდევ ერთხელ აჩვენებს ჩვენი კოლეგების, მეგობრების მრავალ მხრივობას, მათ პროფესიონალიზმს და აი მართლაც ამოუწურავს შესაძლებლობებს მათი ნიჭისა. კი. და მთელი ამბავი ის იყო, რომ ჟიურის წევრები სულ მასახელებდნენ სხვის სხვა თოჯინაში. ანუ ჩემ თოჯინაში არასდროს არ ვიყავი მაკას ამბახიძე, ვიყავი მელია, დუეტი ჯორჯია იყო დევები. ხოდა ნუ რა ვიცი და ჩემთან ძალიან ისეთი მე კომენტარებში იწერებოდა. ბოლოს ანრი მაიღო თავისთავად შენი გაძევება. ხო, მე. აი მე ხო. რა გამიკეთა? მაგა კიდევ ერთხელ მინდა მოგილოსო შენს, იმიტომ რომ რა არის არტისტის ოსტატობა. იმის და მიუხედავად როლი რამხელა? რა თქმა უნდა. შენ როდესაც ახერხებ დასამახსოვრებელი. სულ ვარ და მეორად როლის მსახიობს რომ გაცილებით მეტი აპლოდისმენტი. შენ აი ეს მოახერხე რომ იმ წირე ასე ვთქვათ მასშტაბში დროის თვალსაზრისით მართლაც დატოვე ესეთი განსაკუთრებული სტაბილიზება და მოდი სანამ გადავალ იმ ეპიზოდზე რომელიც ფრაგმენტი მითხრა რომ შეეთავაზო კიდევ ერთხელ ჩვენი შოუს მაყურებელს სადაც შენ ქალბატონი ირმა სოხაძე სიმღერა შეასრულე და თან მაქსიმალურად მიამსგავს ეს მანერით და აი სანამ ამაზე გადავალ ერთი რა მინდა კითხო იქ თევზი რო იყავი იყო ნათქვამი მაგრამ არ იყო დაკონკრეტებული ჯიში ახლა თევზი ზვიგენიც არის და ლიფსიდას და შენ როგორ აღიქვამ შენ ოქროს თევზი ვიყავი მე ოქროს თევზი ეკუთვნის ყველანაირად ეს და მოდი ოქროს თევზის მიერ შესრულებული აი ეს ფრაგმენტი შევთავაზო ჩემ აყურებელს და კიდევ ერთხელ უღრმეს მადლობა შენ ძალიან დიდი მადლობა შენ ილოცავ შენ და შენთან ერთად ტელეკომპანია იმუშ Y
იქნებდა დღეს რომ გამიგინო განაცნელია სოფობელია შეიძლება იყოს ეს ამბობი დააგვედი რას ქვეყნად სიმღერა მიმხრია გალომე ბაკურაძეა მეც ეს მონია ყველა შენია დრო როგორ გავიდა ბაკურაძეს დაანგავს საში გაშენო Браво! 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 Саоцари! Браво! Саоцари гардасахва!